ლიანა, ასათი ეს 15 ივლისს დიდუბის საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში დაკრძალვენ მსახიობი 98 წლის ასაკში გუშინ გარდაიცვალა. ასათიანი 17 წლის იყო, როდესაც ქართულ კინოში გამოჩნდა გიორგი სააკაძეში შესრულებული როლი, მისთვის განსაკუთრებით წარმატებული აღმოჩნდა. ლიანა, ასათიანი სულ 15-მდე ფილმში იყო გადაღებული. მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ქალი, რომელმაც ქართულ კინოში დაუვიწყარი სახეების შექმნა გადასაღებ მოედანზე პირველად 17 წლის ასაკში მიიწვიეს. გიორგი სააკაძეში განსახიერებულმა პირველმა როლმა აღიარება ფილმის ეკრანებზე გამოსვლისთანავე მოუტანა და მისი შემდგომი შემოქმედებითი ცხოვრებაც განსაზღვრა. კონსტანტინე გამსახურდიას ნაწარმოების მიხედვით შექმნილ ფილმში დიდოსტატის მარჯვენა ლიანა ასათიან შორენას დედის გურუნდუხტის როლი ერგო და ეპიზოდურ როლს ფილმში ლალი ბადურაშვილთან ერთად თამაშობდა. მთელი ბავშვობა რაღაცა კი არ არის ისეთი 20 და 30 წელი განსხვავება, მაგრამ რაღაცა წლები იმ ასაკში ხო არის განსხვავება, 15-16 წელი უკვე არის და რო დაზრდები და უცებ აღმოჩნდა რომ გამივარდა, ესე რომ მე ფილმში ვიყავი მისი შვილი და ხავდა ესეთი არაჩვეულებრივი დედა, რომელიც მთელი საქართველოს სიმბოლოა. სახიობი, რომლის ცხოვრებაც ძიმე და კარგი ფრაგმენტებით იყო სავსე, ყველაზე მეტ დროს შვილებთან და გადასაღებ მოედანზე ატარებდა. შემოთავაზებულ როლზე უარი არასოდეს უთქვამს. კინოსტუდიაში ყოველთვის დაგვიანებით მისული გულწრფელობას არც კამერის წინ კარგავდა და ინტერვიუებში წერდა, რომ ცხოვრებაში არასოდეს უთამაშია. მე ვთვლი, რომ ისე ვერ მოხდა ლიანას რეალიზება, როგორც საჭირო იყო. ლიანა იყო ჩემი ნათლული. მეც არ ვიცოდი, აი რო თქვა, რომ არა ვარ მონათლულიო, პირდაპირ გავოთ და მონათლეთ. ასე ვიყოთ სამი სულ ერთად. ზღვა, შენ და მე. თავადი ქალი მაიას როლზე პირველი სინჯების შემდეგ დაამტკიცეს. ფილმის რეჟისორი იხსენებს, რომ როცა ლეო ქიაჩელის ნოველის ეკრანიზაცია გადაწყვიტა, თვალწინ იმ წუთას ლიანა ასათიანი დაუდგა. სახიობმა საკუთარ შემოქმედებაშიც სწორედ ეს როლი გამოარჩია და ფილმის მთავარი გმირის ბედი ცხოვრებასთანაც გაიგულა. ძალიან ძნელია ესეთი ვნების თამაში და არ გადავარდნა მელოდრამაში. ძალიან ძნელია. თავისთავად ისტორია მელოდრამატულია. მაგრამ ლიანა მოახერხა, ისე მართლა ითამაშა, აი პიროვნება, რომელიც იმდენად არის მოცული თავისი ერთი გრძნობით, ანუ სიყვარულით, რომ არც უნდა, ისიც არ უნდა, რომ იმან იცოცხლოს, ვინც უყვარს და ვინც უღალატა. ლიანა ასათიანი ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ 98 წლის ასაკში გარდაიცვალა. მსახიობმა მთელი ცხოვრება საკუთარ შვილებსა და კინოს მიუძღვნა. მაყურებელს კი სიმბოლურად მისი სახელობის ვარსკვლავის გახსნაზე და შემოქმედებით საღამოზე დაემშვიდობა.